მოგესალმებით, მე ვარ გიორგი კიწნარიშვილი, ან უბრალოდ კიწო. მე ვარ ახალი იუთუბერი და ნუ ვაკეთებ Minecraft-ის ვიდეოებს. მე დღეს გავაკეთე ნუ პატარა სატესტო ნაგებობა. ჩემი ძირითადი მიზანი ნუ ლამაზი არის, მაგრამ ამას შემდეგ დახვეწა. უბრალოდ ჩემი მთავარი მიზანი იყო რომ გავაკეთებინა ისეთი რაღაცა, რაც ნუ შესისანავე გიქნის ვიდეოებს. ანუ მაგალითად ხო შევიდი და დიდი ხანი ვაკეთებდი. ნუ მოგვიდა აი პირდაპირ აქრებს ანთებს რათან გადა გარე მიხვდება ყველაფერი რა. აქ არის საბრძოლო ხელოვნების დარბაზი, აქ არის სასპანინგო ადგილი, ტომარა, გრუშა, აქ პატარა დენაჟორი თავის გასაცემად, აქ კიდე ცოტა გამოსტი მებრძოლებისათვის დისტანციის დაცვა რომ ისწავლონ, ასე ასმოხატყო, აი ახლა ну ფენს ხდება რა. თუ ძალიან ახლოს ხართ, ხო ვაფშე. მაგრამ ну დიახ, განახ ну თუ უბრალოდ რაღაცები, ну ეს ძალიან ადვილი პრინციპით არის, აქ redstone-ი და piston-ი. და ну მაგრამ აი ამის წერ ну redstone-ს გადაიცემა ძალა და იქნება კიდე piston. რა წევს ძევით, მაგრამ აი ეს ამურები გიშტია ხელს, მაგრამ ეგალოფერი განახლდა კიდე. ეს როგორ გეტება, ეს ძალიან ადვილი არის, ძალიან მარტივი პრინციპია, ძალიან. ნუ მოგეთ ათენ გადაეცემ ამას ძალა, გადის ეს ბირმა, ის ძალიან ნუ გადის ძაფია ეს ტონი ძალა, ათენ კიდე მიეზოდება ამ რიფიტერს, ეს რიფიტერი ამ ბლოკს აძლევს ძალას და ეს redstone torch-ი იერთება, რომელიც წარსაზრდელ და ამორვე დგურს და ეს რო გამოიერთება, ანუ ეს დგურს და ეს დგურს მოიქცება და იღება გარები. იგივე ხარის, იგივე არის მეორე ხარი. ნუ ეს მარტივი რაღაცა არის. შემდეგ ეს შუქის ანთება გავაკეთებ. მანოსტაბილური წრედით ვაკიდა ტიფილიპსური ჩამოგო. ნუ ეს არის დაკავშირებული ამ კარებთან, ანუ ამას კარებს იღება და თან ის ის იგივეა გარიდან რა. და ანუ მოკლედ აქნენ გამოდის ძალა redstone-ის, ადის ძევით აქნენ კიდე არის ჯაჭვი redstone-ების, ესეს ადვილი რაღაც არის აქ ამის იქით არის ტორჩი რაღაცნაირი ესტონი. და ნუ ეს ძალასაძლევს ამ ბლოკს, რის გამოც ეს სამხრალია ესა. აქაც ჩირაღდანი არის და ნუ ზევით ასე ცენდება, მაგრამ თუ ძალა გადაეცა აი ამ ბლოკს, ის ჩაქრება ეს ჩირაღდანი და ნუ ეს მეორე მხარე აინთება. და ეს მეორე მხარე გადაცემს ამას ძალას და აქედან უკვე ირჩება ტიფლიპლოპი რა. ტიფლიპლოპი მის არის ისეთი მოწყობილობა, რომელიც რაიმე ერთი redstone-ის ძალის მისვლის შემდეგ ტოვებს ამ ძალას რა. ანუ ეხლა დარჩა კიდე თავიდან გავააქტიურე გამოვიდა. ნუ ეს არის პატარა ძალიან მარტივი ვიცი, ну ეს არის მანოსტაბილური წრედი, მამბოჯამბო იყენებს ხშირად თავის დროებში ამ ტიფლიპსოფს. ну აქტენ გადაეცემ ამას redstone-ის ხას ძალა, რაც გადაეცემს ამ ბლოკს ძალას. ეს ბლოკი გადაეცემს ამას ძალას, მაგრამ როგორც კი ამ ბლოკს ძალა მიუვა, მაგ დროს ეს დგუში წევს ჰაერში და ამიტომ ძალიან პატარა ხანი, ძალიან ცოტა ხანი ჩერდება ეს ძალა, რაც ამ ფისტონის გაწეულ ბლოკს აღარ აბნევს. იმიტომ რომ ფისტონს გონია, ну, როდესაც ეს ფისტონი წევს, ეს ერთი გაწევის შემდეგ ესი თიქის გამალობაში არის
anu, ისეთი ბლოკი მომეთ არ შეიძლება გამოიწვიოს შემდეგ ყველას ეს სენსტონი. Ну, არ შანსი მართალია, მაგრამ ну ასე ხედავს ეს Minecraft ფისტონი, რომ როდესაც ასეთი სტრაფი ის მის ასეთი მოკლე მოკლეფიანი ძალა მიდის, მაშინ ტოვებს რა, ნუ იმიტომ რომ იმ ერთი ტიპის გამარობას თქონია, რომ ამის გამოწევა არ შეუძლია და დაბრუნდება და ეს რჩება იქ. Ну თუ ამას ოდნავ დიდი გავზით, მაშინ ჩვეულებრივად გამოიწვია. Ай. Რაღაცა ადრესია, ამიტომ ну მალე მოიწვია რა და ну შემდეგ ეს ყველაფერი ჩავიწყდა და ის დარჩა რა. Да, ეს არის და შემდეგი მესამე ნაწილი ამისი არის ეს. ახლა ну ეს როგორი რაღაცა არის. აქ ნერეკა პატარა ვეტონი საათი. ეს საათი გადასცემს ამ command box-ს ძალას და ну, როდესაც აი ამ ადგილას ერთი ბლოკი ადევს. აი ამ ბლოკთან ერთი ბლოკი ადევს drive gas. Ну, მაშინ ეს აქტიურდება, გადაცემს ამ redstone comparator ძალას და ის გადაცემს ამ ძალას და ეს comparatori, ეს command block-ი აი ამ coordinate-ზე დებს redstone-ის ბლოკს. შეგვიძლია redstone torch-ის დავუდოთ, არ არის პრობლემა, ну, მაგრამ ну მისენება არ აქვს. ანუ მოგეთ დებს აქ redstone-ის ბლოკს, ეს redstone-ის ბლოკი ამას ძალას გადაცემს. ეს კი redstone repeater-ს და redstone repeater-ი ამ command box-ს, რომელიც აი ამ ადგილას სვამს მას. Hi. ანუ hi ხრება, ანუ ეს აი ნახავთ, ხო, ხედავთ. Redstone box-ზე უკვე ხრება. Ну, сол ეს არის რა. Да თუ გინდათ კიდევ გავაკეთო ვიდეოები Redstone-ის ქნებებზე, ანუ Minus Gameplay-ები და სხვადასხვა ვიდეოები, მაშინ და თუ მომწონთ ეს ვიდეო, შეიძლება დალაიქოთ. თუ არა, თუ ძალიან მომწონთ ეს არხი, შეიძლება დასუბსკრაიბოთ და მე გავაკეთებ სხვადასხვა ვიდეოებს და მოკლედ რა თუ გნებად მოუწევთ, მაგრამ ნუ მაქვს ერთი სათხოვარი თქვენთან, რომ მომწეთ, დამიწეროთ რაიმე იდეები კომენტარებში, თუ რა გზე გავაკეთო, რა ნაგებობა გავაკეთო Redstone-ით და გავაკეთეთ შევეცდები. Ну, სხვადასხვა ნაგებობები გავაკეთეთ, თუნდაც command block-ით. Ну, сулесали, нахвать.